გნებავთ გაიკვლიოთ გზა ევროპული განათლებისკენ. მობრძანდით თავისუფალ სკოლაში, რომელიც მდებარეობს აღმაშენებლის მეორე შესახვევში, ნომერ 3-ში და ეზიარეთ სრულფასოვან განათლებას. თავისუფალი სკოლა, ეს არის სკოლა, სადაც აღიზრდებიან ლიდერები და პატრიოტები. რატომ თავისუფალი სკოლა? თავისუფალ სკოლაში არის მკვიდრო გარემო, რომელიც ჩვენს მოსწავლეებს ხელს უწყობს ყველა იმ საგნების შესწავლისათვის, რომელიც აუცილებელია წარმატებული თაობის აღსაზრდელად. მათ მოემსახურებიან მაღალკვალიფიციური პედაგოგები, რომლებსაც ამაყად შეუძლიათ თქვან, რომ ისინი აღზრდიან ქვეყნისთვის სასახელო შვილებს, ისინი აღზრდიან პატრიოტებს, რომელიც გამოადგება ჩვენ სამშობლოს. თავისუფალი სკოლაში ყველა ის პირობაა, რომელიც სჭირდება ახალგაზრდას, რათა იყოს წარმატებული და მიაღწიოს წარმატებებს თავის ცხოვრების გზაზე. აქ თქვენ მოგხიბლავთ სასიამოვნო და უსაფრთხო გარემო. მცირე კონტინგენტიანი კლასები, 15 მოსწავლე, ეროვნული და საერთაშორისო საგანმანათლებლო პროგრამები, სწავლების ინოვაციური მეთოდები, უმაღლესი კვალიფიკაციის მქონე პედაგოგები, უცხო ენების გაძლიერებულად სწავლება პირველი კლასიდან, ინგლისური, გერმანული, რუსული, გაცვლითი სასწავლო პროგრამები უცხოეთის ქვეყნებთან. თავისუფალი სკოლის მაღალკვალიფიციური თანამშრომლები უზრუნველყოფენ არამხოლოდ ადგილობრივი რესურსით, არამედ საერთაშორისო რესურსით ბავშვების მსოფლმხედველობის გაზრდას, რაც გამოიხატება ევროპის წამყვანი ქვეყნების უნივერსიტეტების ლექტორების, აგრეთვე ტრენერმა სტაბილურების მოწვევასა და მათი ცოდნის გაზიარებას ბავშვების. თავისუფალი სკოლა აფორმებს ხელშეკრულებებს ევროპის რამდენიმე ქვეყნის სასწავლებელთან, რადგან ბავშვები უზრუნველყოფს საზღვარგარეთ ენის კურსებით და შესაბამისი ენის ცოდნის დამადასტურებელი სერტიფიკატით. თავისუფალ სკოლაში სწავლა ნიშნავს ევროპულ არჩევანს. ერთჯერადი კვება, ექიმის მომსახურება. სკოლას აქვს სათანადო ინვენტარით აღჭურვილი საკლასო ოთახები. კერძოდ, მოსწავლეთა ინდივიდუალურ საჭიროებებს მორგებული მერხებით, სასკოლო დაფებით და სხვა აუცილებელი მატერიალური საშუალებებით. სკოლას აქვს ღია სპორტული მოედნები სკოლის ეზოში. სკოლაში მუშაობს ცეკვის, ჭადრაკის, ფრენბურთის, ბადმინტონის, მაგიდის ჩოგბურთის, ფეხბურთის წრეები. თავისუფალი სკოლის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა აღჭურვილია საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიებით. სკოლაში მუშაობს კომპიუტერული ლაბორატორია, რაც ხელს უწყობს სასწავლო პროცესის სრულფასოვნად წარმართვას. სკოლაში შექმნილია სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეთა ადაპტირებისთვის შესაფერისი გარემო. დღის გახანგრძლივებული რეჟიმი იძლევა საშუალებას უზრუნველყოთ სხვადასხვა კატეგორიისა და შესაძლებლობების მქონე ბავშვების სწავლებისა და განვითარების თანაბარი პირობები. ქართული ენა არ არის მხოლოდ საგანი. ზოგადად, ყველა საგანმანათლებლო სკოლაში ის არის სწავლების, სხვა საგნების სწავლების საშუალება. თავისუფალ სკოლაში ქართული ენისა და ლიტერატურის შესწავლას ეთმობა დიდი ყურადღება. განსაკუთრებული ყურადღება ასეთ შეიძლება ითქვას. და ჩვენი განსაკუთრებული მიზანი, ჩვენი პედაგოგების გახლავთ ის, რომ თავისუფალ სკოლაში თითოეულ მოსწავლეს, თითოეულ აღსაზრდელს განსაკუთრებულად უყვარდეს კითხვა. და პირველ რიგში მათ შეიყვარონ, დააფასონ მშობლიური ლიტერატურა. ასევე გაეცნონ მსოფლიო ლიტერატურის შედევრებს. სკოლას აქვს ბიბლიოთეკა, პერიოდიკითა და სხვა დამხმარე მასალით. ბიბლიოთეკაში შექმნილია ყველა პირობა მოსწავლეებისა და მასწავლებლის დამოუკიდებელი მუშაობისთვის. სკოლას აქვს ორენოვანი გაზეთი ქართულ და ინგლისურ ენაზე, რომლის ნახვა შეგიძლიათ სკოლის ვებგვერდზე freeschool.edu.gr. მუშაობს მოყვარულ ჟურნალისტთა კლუბი, რომელიც ყოველთვიურად ამზადებს გადაცემას საუბრები მეუფესთან. მარგვეთისა და უბისის ეპისკოპოსის მეუფე დიმიტრის ლოცვა კურთხევით სკოლის ეზოში საფუძველი ჩაეყარა ვაზს და სალოცავს. განსაკუთრებულ შთამბეჭდილებას ფლობს ეს სკოლა ჩემზე. ჯერთ ის, რომ ბავშვები, ვისაც მე ურთიერთობა ჰქონდა სკოლის მოსწავლეებთან, ისწავლებენ ძალიან თავისუფლად, მოაზროვნე და გასული ადამიანების შთამბეჭდილებას, რომელთანაც კომუნიკაცია, ურთიერთობა პრობლემას არ წარმოადგენს. სკოლაში განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა სასწავლო შემეცნებით ღონისძიებებს. მოსწავლეები აქტიურად მონაწილეობენ კონფერენციებში. 2012-2013 სასწავლო წლის კურსდამთავრებულთა შორის ორი ოქროს მედალოსანია. მე
ხარდა ჯანკოტაძე, გასულ 2013 წელს დაამთავრა თავისუფალი სკოლა, საკმაოდ წარმატებით თავობარი ეროვნული გამოცდილი, დამსახურე 100%-იანი გრანტი და ბოქტი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში იურიდიულ ფაკულტეტზე სამართლის განხრით. საკმაოდ კარგი და პროფესიონალი პერსპექტივია, რომელმაც საკმაოდ დიდი როლი შეასრულა სიმჩენ წარმატებაში, ასევე დღეს მოაღწია და რაც გულისხმობს იმას, რომ თავობარი ეროვნული გამოცდილი საკმაოდ კარგი. ლებიტა განსაკუთრებით ნაკავებია ბოლოწელი, კიდევაა სწორედ ბოლოწელმა ითამაშა ძალიან დიდი როლი ჩემს ფაქტობრივად დღეს მეურვეულ ფაკულტეტზე ვსწავლობ. და მინდა გადავთვალოთ მადლობა ყველა პედაგოგს, რომელთაც მოშოვდეთ საშუალებით და მეცადინებითაც დღეს მე ვსწავლობ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. გამარჯობა, მოიწვიე კამაძე, თავისუფალი სკოლის კურსს დამთავრებული და 2013 წელს ოქროს მედალით 100%-იანი გრანტი აბსოლუტურად შეასრულეთ სახელმწიფო უნივერსიტეტში. მე ჩემი სიმბოლო გადაუხადა პედაგოგებს, დირექტორს, დამარცხისათვის, გაწეული დახმარებისათვის, დაუცხარი მოგონებებისათვის ძალიან მიყვარხარ. დავიცი, კაც, მადლობა ყველაფერს. სკოლაში მუშაობს ელექტრონული ჟურნალი, რომლის მეშვეობითაც მშობელს საშუალება ეძლევა ონლაინ რეჟიმში შეამოწმოს მოსწავლის აკადემიური მოსწრება. მე პირადად მოხარული ვარ, რადგან ძალიან დიდი ყურადღება არის პირადად ვილაპარაკებ თქვა ჩემ შვილთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი წისვლები აქვს. მომწონს ის, რომ პირველ რიგში აიღეზრდებიან მართლმადიდებლური მართლმადიდებელი ქრისტიანები ჭეშმარიტად. მადლობა მის დამაარსებლებს და მასწავლებლებს და პედაგოგებს. თავისუფალი სკოლა მუშაობს გახანგრძლივებული რეჟიმით. 9 ნახევრიდან 5 საათამდე და გთავაზობთ გაკვეთილების მომზადებას ადგილზე. თავისუფალ სკოლაში ფუნქციონირებს საკვირაო და საზაფხულო სკოლები, რომლებიც მოსწავლეებს ეხმარება წარმატებით დაძლიონ საატესტატო საგამოცდო პროგრამები. მე ვარ გიორგი კოჩი. კარგად ვსწავლობ. დედაჩემმა სასწავლებლად აქ მომიყვანა, მონათლულიც ვარ და ქართულიც ვიცი. მე სწავლობ სავენეცი. ახლა სწავლობ თავისუფალ სკოლაში. აქ მას არის ქართული ენა. ძალიან კარგი მეგობრები და მასწავლებლები მყავს. სუმეფერებიან და თამაშით მასწავლიან. ჩვენთან არის სკოლამდელი აღზრდის ჯგუფები 4 და 5 წლის ასაკის ბავშვებისათვის. ქართულ, ინგლისურ და გერმანულ ენოვან სექტორზე. თავისუფალი სკოლა მზრუნველი მშობლის არჩევანი და წარმატებული მომავლის გარანტია. მობრძანდით თავისუფალ სკოლაში და ეზიარეთ ევროპულ განათლებას.